თქვენ უყურებთ Slender News, ყველაზე სანდოწყარო მიმების სფეროში. მიმების სფეროში. ეი, გამარჯობა ხალხო. როგორ ახართ? დიახ, ორიგინალურ ვიდეო მოიფიქრეს, რას ყველა აკეთებს. სადაც განვიხილავ მიმებს, რეაქცია მიმებზე. რუბრიკას ქვია Slender News-ი. რატომაც არა, ხო? ოვაი. Let's dive right in. ჩავკვინთოთ პირდაპირ მიმებში. მიმები, რა არის მიმი? რა არის მიმი? მიმი არის ფოტო ან ვიდეო უკვე, რომელიც მოგვრის ღიმილს სახეზე ან პირიქით, ხო? ხო, რაც არის, მოკლედ, სასტილო ვიდეოები და ფოტოები. ვნახოთ, რას შემოგთავაზებს ეს Facebook გვერდი, ხო? კი, დავაი, დავიწყეთ. ეს არის რა ქვია ამას? Back Game of Thrones სამეფო კარის თამაშები. სხვათა შორის არ უყურებ. ხო, რა მოხდა მე? სამეფო კარის თამაშებია, მაგას ეგ ვინ არის ის, მაგრამ არ უყურებ, რა ვქნა. შეიძლება ვერ მივხვდი ამას. კაი, let's go. Так. Jon Snow, you know nothing. Jon Snow, ვერ გავძელი უკაცრავად, კაი ხო? კაია, კაია, კაია. კაი, აბა შემდეგი. Elsi. Ара, მე რიკარდო ვარ, ბრატ. აუ, ყარგადა. კაი, საღო. ამის გამკეთებელმა საღოლი მელა. რიკარდო არის ჩემი ყველაზე საყვარელი მიმი, არ ვიცი რატო. No homo. უბრალოდ ძალიან მაგარი არის. აი, ძალიან, ძალიან იდეალურია. სხვათა შორის მეც მაგ რიკარდოს მიმი გაკეთებული. უბრალოდ არავის უცარ მინახებია და ეხა ნახავთ, ექსკლუზივი იქნება. და რიკარდოს მიმი ჩაირთო. This got that. შემდეგი მიმი. ოქტოპუსი, სხვათა შორის მადლობა ოქტოპუსის იდეისთვის. დიახ, ხო, ოქტოპუსისგან გადავიღე. და პიუცისგან, პიუდიფაისგან. ატომაც არა ხო? ყველა ამას აკეთებს ხო? YouTube-ზე ვართ. YouTube-ზე ვართ ხალხო, ყველა ამას აკეთებს. ზაღო, ბრავო. შემდეგი. When God gave me my the you have the little one. ჰა, ბაზარი არა. Spoiler alert, ეს არის Avengers Endgame-დან. ვინც ვერ მიხვდით? ჰა. მაგრამ ვინც მიხვდით? ჰა. შემდეგი მიმი. რატომ მოიყვანეთ სულა თუ არ გიყვარდა? ალბათ რაღაც მინდოდა. რა გინდოდა? ბაზარი არა. კაია. ბრავო. შაირი შარაკუაო, იაკომ დაგაკუაო, ისვა ბიჭმა ანტონამ დაგაკუა 9 ტონა. კაია, კაია, კაი. და ორიგინალურია. კაია, კაი. ასტორე. ყველაზე ნაღდი და Google მიმები. ჰაჰა. მომენტი, როცა მაგარი ხუმრობა ვერ გააზრე, მაგრამ ძმა ძმისთვისაო, შავი დღისთვისაო. I feel you man. დაბალი ხელფასი არასდროს გექნება, თუ არასდროს იმუშავებ. დაბალი ხელფასი არასდროს გექნება, თუ არსად იმუშავებ. Logic man, logic. მომენტი, როცა გამოსტაზე მხოლოდ წარმატებების ამარა შედიხარ. ისწავლე და შეხვალ არა მარტო წარმატებების ამარა. Who is the best? Jim Carrey თუ Mr. Bean-იო? ისე მართლა ძნელი გადასასვეტია. Mr. Bean-ის ძალიან მაგარია და Jim Carrey-ის ძალიან მაგარია. Jim Carrey არის ჩემი აი ყველაზე საყვარელი კომიკოსი, აი ყველაზე ვაფშე საერთოდ. პირველად მეგობრის სახლში. ყველას ქონია თქვენ მომენტი. მამის სკოლაში დამცენიან რომ ქალივით ვიქცები. მე რა ცემე ისინი? რატომ მამი ისინი ხომ საყვარელი? კეი! მე როგორ ცხელა? როცა იღებ კრედიტს და არ იცი როგორ უნდა გადაიხადო. End. აა! ტაქსის ნიშანი ხა დავინახე. ბრავო. მომენტი, როცა ვიღაც ამბობს მე სიმაგარი გუნდია. ჩემ შემთხვევაში, იმიტომ რომ ფეხბურთის გარტყმაში არ ვერ მივხვდი. აა, ხო, რაღაცა ეს გამოიპარათ მართლა. ნამდვილად თუ არა მითხარით ხალხო. Starbucks-ის ყავის ჭიქიძის თუ რაღაც რავი. როდესაც შენი დაძმა, დაანძმა მეგობრებთან
მიდის და ბოლომ 10 წუთში კბილები სამჯერ გამოიწ. ბაზარი არა. შენი კრაში მოდის არ შემჩნიო. მე კარგი also me. Good. ეს რა არის? როდესაც Instagram-ზე სიგარეტიანი ფოტოები გიდეს და მამაშენმა Instagram-ი გააკეთა. My time is gone. Bravo. Кайя. А, директорის შვილმა გაკვეთილი არის ის მასალები. Кайя, кайя, сорос. А, fuck. როდესაც მთელი წელი არაფერი არ გაკეთებია ეროვნებისთვის და სწავლა მოგინდა ბოლო 2 თვეში. ალაგალაგ წამიკითხე ძირითადი მომენტები. True. ჩრუ, როდესაც შეყვარებული ძმაკასთან აიყვანა და ინტერნეტი ავტომატურად დაუკავშირდა. Bitch you've been here before? კაი, მოწმოთ. ეს უცხოური მიმიდანაა, სათავეში და. როდესაც ეკლესიიდან ახალი გამოსული ხარ. ლახდი მოწოდი გოგოშვილი ვიყავ. კაი, good, good. პატარა ანონსი ხალხო. გავაკეთეთ Facebook ჯგუფი. ქვია სლენდერ ბიემისას მიმები შეგიძლიათ ატვირთოთ და მაგ მიმებს განვიხილავთ მე ალბათ რატომაც არა ხო შემოგთავაზეთ კარგი კარგი პოსტები ლინკი აღწერაშია შემდეგი მიმი პრო ვიდეოები მიმის სახით მომენტი როცა აბანოში მღერი ხარ კაიო დაგეთო შევი მაგარსაო კაიო ბრავო მომენტი როცა ყველგან კამერები აყენია ბრავო ბიჭო როგორ ხედავ აი იქნება ხალხო დღეისთვის ცოტა პატარა ვიდეო გამოვიდა იმიტომ რომ ფიზიკურად დრო არა მაქვს სხვადასხვა რაღაცებს ვაკეთებ ბრავო ნავიღო და ასე შემდეგ მეცადინეო ცოტას მაგრამ იმედია მოგეწონათ ეს ეპიზოდი მიმების განხილვის არ დაგეგმოთ ვიდეოს დალაიქება თუ მოგეწონათ რა თქმა უნდა გაწევრიანდით ჩვენს Facebook ჯგუფში და იქაც გვექნება კონტაქტი თავისუფალ დროს რატომაც არა რამე შეკითხვა თუ გაგიჩნდათ შეგიძლიათ დაპოსტოთ მე კიდე გიპასუხებთ რავი ალბათ ხო დრო რომ ექნება აუცილებლად მე კიდე გინახავთ შემდეგში მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და peace